რიგით მე12-ე მოდის კვირეული დაიწყო. მოდის ამ დღესასწაულს წელსაც უამრავი ხალხი ზეიმობს. 8 ოქტომბერს კვირეულის პირველი დღე მხოლოდ ერთ დიზაინერს, გიორგი შაღაშვილს დაეთმო. ჩვენება როგორც დიზაინერისთვისაა დამახასიათებელი, გამორჩეული და შთამბეჭდავი იყო. გიორგი თავის საყვარელ შავფერს არ ღალატობს, თუმცა ამ შემთხვევაში ყველაზე საინტერესო ამ კოლექციის ინსპირაციის წყაროა. კონცეფცია არის შეგონებული ინდოეთში მოგზაურობის შემდეგ, კერძოდ რაჯისტანში, დელი, აგრა, ჯაიპური, ნიმანა, რანტამბური, რომელიც მოვიარე. ძალიან საინტერესო იყო სახლებზე გადმოფენილი საარები, ხელით დაბეშტილი და მოჩითული, უფრო სწორად ქართული სიტყვა, და ხელით შეღებილი საარები, რომელიც გარკვეულ ინსტალაციას ქმნიან ღია სივრცეში. ეს ის შემთხვევაა, როცა კოლექციით იმედგაცრუებული არავინ დარჩენილა. ყველაზე უცხო და დასამახსოვრებელი ფერადი ფინალი გახლდათ. და ჩვენ ვიცით, რომ მხოლოდ შავფერებზე მუშაობს გიორგი, მაგრამ ეხლა დღეს იყო ნამდვილად ძალიან საინტერესო ჩვენებაც. ყოველთვის მე მინდა აი მამას ხაზი გავუსო, რომ ყოველთვის სხვადასხვანაირი, არასოდეს ერთნაირი არ არის, მიუხედავად შავი ფერისა. შოუ იყო ძალიან კარგი, ძალიან მომეწონა ბოლოს რო გაფერადეთ და უფრო მაინც თავის სტილში დარჩა გიორგი, ბოლოს ის ფერადებიც დაიძღა თქონდა. ჩვენების პარალელურად წელსაც შოურუმი აქტიურ რეჟიმში მუშაობას განაგრძობს. ეს სივრცე ხომ ყველაზე მეტად ეხმარება დიზაინერებს უკეთ წარმოაჩინოს საკუთარი კოლექცია. შოურუმის კარი ყველასთვის ღიაა. თბილისის მოდის კვირეულის მონაწილეობა უკვე რიგით მესამე სეზონია და წელს უკვე შოურუმშია წარმოდგენილი ჩემი ნამუშევრები. შოურუმში მონაწილეობა არის პირველ რიგში ძალიან დიდი პატივი, იმიტომ რომ ყველას არ აქვს ამის უფლება, ეს ერთი. და მეორე, რა თქმა უნდა, ძალიან ხელს გვიწყობს ჩვენ დიზაინერებს, რომ უფრო მეტად გავაცნოთ ჩვენი პროდუქცია ხალხს. მოდის საკვირეულო განწყობისთვის უცხოელმა ილუსტრატორებმაც ისრუნეს. სპეციალურად ამ დღეებისთვის ჩრდილოეთის ქვეყნებიდან ესკიზები ზურაბ წერეთლის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმში გადმოიტანეს. ჩვენ მხატვრებს სპეციალურად ამ დღისთვის მოგვიწია სრულიად განსხვავებულ სპექტრში გვემუშავა და აქ ასეთი ორიგინალური ნამუშევრები წარმოედგინა. მე მგონი ჩანაფიქრმა უკეთ გადმოგვეცა მოდის შინაგანი ლამაზი სამყარო გაამართლა. გამოფენა 13 ოქტომბრამდე გაგრძელდება. უნიკალური ნამუშევრების შეძენა ნებისმიერ მსურველს შეუძლია. თანხა პირველი ნაბიჯისა და საქართველოს ძაღლთა ორგანიზაციას მოხმარდება. საქართველოს ყველაზე მოდური ღონისძიება სამი დღის განმავლობაში გაგრძელდება. ასე რომ წინ საინტერესო დღეები გელით.